Пессимистებს 95%-ით უფრო ხშირად ემართებათ გულის შეტევა, ვიდრე ოპტიმისტებს. Америкელი მკვლევარების მიერ ჩატარებულ მასშტაბურ ექსპერიმენტში 280,000 ადამიანი მონაწილეობდა. Кулеваши Америкис, Европис, Израилис да Австралиис мокалакеები ჩაერთვნენ. Мат мецниереби 14 წლის განმავლობაში აკვირდებოდნენ. Გარდა იმისა, რომ ოპტიმისტები გულის სხვადასხვა დაავადების განვითარების, მათ შორის ინფარქტის და ინსულტის დაბალი რისკის ჯგუფში იმყოფებიან, მათ ასევე პესიმისტებთან შედარებით 14%-ით ნაკლები ალბათობა აქვთ, რომ მოდესმე დემენცია, კიბო ან შაქრიანი დიაბეტი დაემართებათ. Левис Хамзванели, кардиолог и профессор Алан Розанский, утверждает, что мизези оптимистов из схоробис цессия. Исини регулярулат варчишобен дабалансе буладик вебебиан, да тамбакозе уар самбобен. Оптимизм и джансарит схоробис цессис позитиури атрибутия, агнишнав смецниери. Колегების კვლევის შედეგს ბოსტონის უნივერსიტეტი ეხმაურება. Განცხადებაში აღნიშნულია, რომ ოპტიმისტებს მაღალი აქვთ სიცოცხლის ხანგრძლივობაც. Ისინი საშუალოდ 85 წლამდე ცოცხლობენ. Კიდევ ერთი კვლევის შედეგით ოპტიმისტებს სხვებთან შედარებით კარგად ძინავთ. Მათ 74%-ით ნაკლები შანსი აქვთ, რომ ოდესმე ინსომნია დაემართებათ. Აღსანიშნავია, რომ ოპტიმისტები ჯანსაღი სოციალური ურთიერთობებით გამოირჩევიან და მათ გაცილებით დიდი შესაძლებლობა აქვთ კარგი ფინანსური მდგომარეობა შეიქმნან.